საღამშვიდობის ეს გადაცემა ჰეშტეგია დღევანდელ გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მალხაზ რეხუაშვილი და მარი ბოლქოძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ უზენაეს სასამართლოში უვადოდ მოსამართლეთა დამტკიცების წესის საკონსტიტუციო საჩივარზე, რომლის ნაწილიც არ დააკმაყოფილა საკონსტიტუციო სასამართლომ. კონკრეტულად რა მოხდა საკონსტიტუციო სასამართლოში? თორნიკე უსტარაშვილი სამართალმცოდნე შემოგვიერთდება და მეტს გვიამბობს საქმის შესახებ. გადაცემის მეორე ნაწილს კი ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე საუბარს დაუთმოთ. ფსიქოსერვისებით სარგებლობა ძვირის სიამოვნებაა განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ფსიქოთერაპია არც საყოველთაო და არც კერძო სადაზღვეოთი ფინანსდება. გაგაცნობთ ფსიქოფორუმსა და კლუბ სინერგია, რომლის საშუალებით ერთი მხრივ შეგიძლიათ გაუზიაროთ თქვენი გამოცდილება დარგის სპეციალისტებს, ხოლო მეორე მხრივ გაიგოთ მეტი და გაიუმჯობესოთ თქვენი ფსიქიკური მდგომარეობა. ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე საუბარი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ბოლო პერიოდში გახდა, როდესაც მოზარდებთან დაკავშირებული ტრაგიკული და ფატალური შემთხვევების ირგვლივ არაერთი ფსიქოლოგი გაერთიანდა. დღევანდელ გადაცემაში მაქსიმალურად ვიქნებით ორიენტირებული გამოსავლის სხვადასხვა ფორმისა და ალტერნატივის გაცნობაზე და ნაკლებად წარმართავთ თქვენს ყურადღებას პრობლემებზე საუბრისკენ. წინ საინტერესო და მრავალფეროვანი გადაცემა გელოდებათ, არაც თავარია სასარგებლო და პრაქტიკული გადაცემა, ასე რომ გირჩევთ სხვაგან არ გადართოთ დარჩი ჩვენს არხზე და გვადევნეთ თვალი ისეთი ინფორმაციის მიღებისას, რომელიც თქვენთვის და ასევე თქვენი ახლობლებისთვის ძალიან სასარგებლო იქნება. ახლა კი შეგვიძლია უკვე შეუდგეთ გადაცემას და აქვე შევახსენოთ ბარემ აყურებელსაც, რომ შესაძლებელია ჩვენი გადაცემის ხილვა Facebook Live-ში. თუ საინტერესოა დღევანდელი დაანონსებული თემები, მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები და დაგვისით კითხვებით. სადაც ჩვენ კიდევ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ტროლები არა ვართ და არავის წაუშლი ვართ, ხო? რა თქმა უნდა. დავიწყოთ პირველი თემით, როგორც უკვე გითხარით, პირველი თემა არის საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილი სარჩელი. სახალხო დამცველი დაობდა იმის თემაზე, რამდენად კონსტიტუციურია ის წესი, რომითაც უზენაესი საბჭო წარადგენს მოსამართლეებს პარლამენტის წინაშე. ეს იყო გასაჩივრებული სასამართლოში. სამართალმცოდნე თორნიკე უსტარაშვილი შემოგვიერთდება და მასთან ერთად ვისაუბრებთ კონკრეტულად რა ნაწილი, კანონის რა ნაწილი მიიჩნია ომბუდსმენმა და სამოქალაქო სექტორმა არაკონსტიტუციურად და რა მოთხოვნები იყვნენ სასამართლოში ისინი. თორნიკე, რა თქონდა, ძალიან საინტერესო სტუმარია და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადების შესახებაც ვკითხავთ ბარემ. საღამშვიდობის ხედავთ უკვე თორნიკეს. გესმით ჩვენ. დიახ, გამარჯობა. დიახ, მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში და სანამ უშუალოდ უფრო შინაარსობრივ კითხვებს დავსვამდეთ, მანამდე მოკლედ რო გითხრათ კონკრეტულად რა ნორმები მიიჩნიეთ არაკონსტიტუციურად, როდესაც სარჩელი გაიგზავნა საკონსტიტუციო სასამართლოში და რა არგუმენტები ჰქონდა ომბუდსმენის აპარატს, როდესაც ამ კონკრეტული ნორმების არაკონსტიტუციურობაზე საუბრობდა. საკონსტიტუციო სასამართლომ ამ ნორმის შესახებ ჯერჯერობით არ იმსჯელა, უბრალოდ განსახელულად მიიღო. ან მაინც უბრალოდ რომ დავაზუსტოთ, მაყურებელი რომ შეცდომაში არ შევიყვანოთ, იმის შესახებ თუ რამდენად კონსტიტუციურია გასაჩივრებული ნორმა, რომელიც გაასაჩივრა სახალხო დამცველმა, ამის შესახებ საკონსტიტუციო სასამართლოს ჯერ არაფერი არ უთქვამს. ჯერჯერობით რაც ვიცით, 20 დეკემბერს საკონსტიტუციო სასამართლომ გამოაცხადა, რომ ამ სარჩელს იღებს არსებითად განსახილველად და შემდგომში უკვე როცა დაიწყება სასამართლო განხილვა არსებითად, მაშინში ამოწმებს ამ ნორმის, გასაჩივრებული ნორმის, რომელსაც შევეხები ახლა რამდენიმე წამში, კონსტიტუციასთან შესაბამისობის საკითხს. რაც შეეხება თვითონ გასაჩივრებულ ნორმას, ეს ნორმა არის ის ნორმა, რომელიც არეგულირებს საქართველოს უზენაესი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ პარლამენტისთვის წარსადგენი კანდიდატების შერჩევის წესს. როგორც მოიხსენებათ, პარლამენტისთვის დასამტკიცებლად იუსტიციის უმაღლესი საბჭოში იმართება კონკურსი, მის შემდეგ გასაუბრებები და ამ გასაუბრებების შედეგად იმ კრიტერიუმების შეფასების ფონზე, რა კრიტერიუმებიც კანონით არის გაწერილი ნათლად და ეს კრიტერიუმები ძირითადად არის კეთილსინისიერება, კანდიდატების და კომპეტენტურობა, ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით იუსტიციის უმაღლესი საბჭო შეარჩევს კანდიდატებს, რომელსაც შემდგომში უგზავნის პარლამენტს დასამტკიცებლად. აი ამ შერჩევის პროცესში სახალხო დამცველი ხედავს პრობლემას, რომელსაც პრინციპში მეც ვეთანხმები და ვეთანხმები იმიტომ, რომ ხმის მიცემის პროცესი კანდიდატებისთვის არის ფარული კენჭის ყრით მიმდინარეობს და შემდგომში არ ხდება ამ დასაკავებელ თანამდებობასთან კანდიდატების შესაბამისობის არანაირი დასაბუთება.
ან ის თუ რატომ რა მოტივაციით რა დამსახურებით ხდება კანდიდატების გაგზავნა პარლამენტში დასამტკიცებლად არის გუნდოვანი და გაუჭირვალე. ამ ადამიანებმა შემდგომში უნდა გადაწყვიტონ სასამართლოში ადამიანების ბედი, მათ უნდა აღასრულონ მართლმსაჯულება და თუნ საწყის ეტაპზევე მათი შერჩევა არ ხდება გამჭვირვალე ტრანსპარენტული პროცესის გამოყენებით, რა თქმა უნდა ეს უკვე პრობლემაა. თორნიკე, კიდევ ერთი დეტალი იყო აქ, როგორც ვთვით, სამართლიანი სასამართლოთი სარგებლობის უფლება ეზღუდებათ თვლის სახალხო გამწელი. ეს რამდენად მნიშვნელოვანი კომპონენტი არის უფლებების დასაცავად? ანუ ამ ადამიანებს, ვინც დაიწუნეს პრინციპში კანდიდატებს, არა აქვთ წარმეული აქვთ უფლება, რომ გაასაჩივრონ ეს გადაწყვეტილება, ხო? მან ორი საკითხია, ორი მნიშვნელოვანი განმარტება გააკეთა საკონსტიტუციო სასამართლომ თავისი განჩინებით. ანუ პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ საკონსტიტუციო სასამართლო შეამოწმებს აი ამ ნორმის, რომელზეც წერან ვისაუბრე, კონსტიტუციურობას, კონსტიტუციის, საქართველოს მოქმედი კონსტიტუციის ორ მუხთან მიმართებაში. ერთი არის 45 მუხლი, რომელიც არის პირების მიერ საჯარო თანამდებობის დაკავების უფლება, ხოლო მეორე არის 31, რომელიც, რა თქმა უნდა, სამართლიანი სასამართლოს უფლებას მოიცავს და საკონსტიტუციო სასამართლო იმშელებს, თუ რამდენად არის თავისებადობაში აი ეს მოქმედი ნორმა ფარული კენჭის ხრით მოსამართლე და კანდიდატების შერჩევის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ამ კონსტიტუციის დანაწესებთან მიმართებით. მნიშვნელოვანი განმარტება, რაც გაკეთდა 20 დეკემბრის განჩინებით, არის პირველი ის, რომ ძალიან საინტერესოდ განმარტა საკონსტიტუციო სასამართლომ სამართლიანი სასამართლოს უფლება, რომელიც ყველა მოქალაქეს გვენიჭება ჩვენი კონსტიტუციით, და ეს განმარტება მოიცავს შემდეგს, რომ მხოლოდ ის კი არ არის სამართლიანი სასამართლოს უფლება, რომ სასამართლოში წაიღებს საქმეს და იქ რაღაც შენი პროცესუალური უფლების რეალიზებით კერძოებელი სასამართლო მტკიცებულებების ყოველმხრივი და სრული გამოკვლევით მიიღებს გადაწყვეტილებას. არა, ასევე ის ადამიანი, რომელიც იქ სასამართლოში დაგხვდება, უნდა იყოს არჩეული კონსტიტუციასთან შესაბამისობით და ის ნორმები, რომელიც გამოიყენეს ამ ადამიანების შესარჩევად სასამართლოში გასამწესებლად, არის ასევე თავისებადობაში კონსტიტუციასთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განმარტებაა, ეს პირველი ნაწილი, და მეორე ნაწილი, რაც თქვენ ახსენეთ, ის ადამიანები, რომლებიც არ აირჩა ამ კონკურსის შედეგად პარლამენტში დასამტკიცებლად, რომ გაეგზავნათ, მათ საკონსტიტუციო სასამართლომ განმარტა, რომ მათ აქვთ უფლება ისევ და ისევ სამართლიანი სასამართლოს უფლებიდან გამომდინარე, რომ საერთო წესით სასამართლოს მიმართონ და მათი გარკვეული უფლების შესახებ იდავნ. თუმცა აქ პრობლემა არის ერთი, რომ ერთია, როდესაც ამას იძახის საკონსტიტუციო სასამართლო, რომ ამის უფლება ადამიანებს აქვთ, ან იმ კანდიდატებს, რომლებიც ვერ შეირჩნენ სასამართლო. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც უმნიშვნელოვანესია და ეს მინდა რომ იყოს ჩვენი დღევანდელი საუბრის ბოლო კითხვა, შეეხება იმას, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ კონკურსი არ შეჩერდა, დანიშნა არ შეჩერდა, მოკლედ ეს ადამიანები დაინიშნებიან უზენაეს სასამართლოში, თუ საკონსტიტუციო მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ არაკონსტიტუციურად დაინიშნა უზენაესის მოსამართლეები, და ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება საკმაოდ დიდი ხნის მერე, ხო, ეს გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული ხვალდა ზეგ. ამ პერიოდის განმავლობაში ეს ადამიანები იქნებიან მოსამართლეები, მაგრამ მერე რა ხდება, თუ არაკონსტიტუციურები აღმოჩნდნენ, ანუ არაკონსტიტუციური აღმოჩნდა მათი დანიშნა. რამდენად გვაქვს ბერკეტი, რომ ეს უზენაესის მოსამართლეები გამოვიწვიოთ უკან და იმ საქმეებს რა ბედიელით, რომელიც ამ დროის განმავლობაში ამ მოსამართლეებს განხილული ექნებათ? ეს ძალიან ისეთი პრობლემატური საკითხია. ჯერ ერთი სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს ნორმა მოქმედებაში დატოვოს და თვითონვე განმარტეს, რომ ამ საკითხის განხილვას, ანუ შეაჩერებენ თუ არა ამ მოსამართლეების შერჩევის მოქმედ ნორმას, მიუბრუნდებიან მას შემდეგ, რაც 2020 წლის მარტში უზენაესი სასამართლოს ორი წევრის თანამდებობაზე ვაკანსია წარმოიშობა და ამ საკითხზე იმჯელებენ მას შემდეგ, რაც ეს მოხდება, ანუ როცა ისევ აქტუალური გახდება. და თქვენ შეკითხოს, რაც შეეხება, ნუ ეხა ის აშკარა პრობლემაა, ხომ 12 დეკემბერს დაგვინიშნეს 14 მოსამართლე უადოდ გამწესდნენ და აშკარად სასამართლო პარლამენტში განხილვის მოსმენების დროსაც და თვითონ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსმენების დროსაც, რომელიც ასევე საჯარო იყო, ჩვენ ნათლად დავინახეთ, რომ ამ ადამიანებს აქვთ ძალიან სერიოზული პრობლემა ერთი მხრივ კეთილსინისიერებასთან და მეორე მხრივ პროფესიულ კომპეტენციასთანაც.
ის თუ როგორ შეიძლება რომ ამ პრობლემას ეშოვოს, ეს არის ძალიან რთული და კომპლექსური საკითხი. ერთი მხრივ ის რომ უბრალოდ ადგეს თქვათ ხელისუფლება და ოდესღაც გადაწყვეტოს რომ სამოსამართლო კორპუსი ხელახლონ დაკომპლექტდეს, ეს მეფიქრობ რომ ჩვენი დემოკრატიის და სასამართლო ტრადიციის ჩამოყალიბებისთვის ძალიან ძალიან ცუდი პრეცედენტი იქნება. თორნიკე, ბოლო კითხვა დაგისვათ დაგემშვიდობებით სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაზე ვკითხავ თქო ჩვენ თვით დაუცილებლად უნდა კითხოთ მიუხედავად იმისა რომ ჩვენთვის განკუთვნილი დრო იწურება თქვენ შეგვიფასეთ თუ შეიძლება რა კონტექსში ამოიკითხეთ თქვენ ეს განცხადება ის რომელ მხარეს დგახართ ხო იმიტომ რომ ანუ ზოგ მთავრობაში მყოფმა ადამიანებმა გაიგეს რომ აი სულაც არ გაუკრიტიკები ვართ მეორე მხარეს დგომები ამბობენ რომ გააკრიტიკეს და თქვენ როგორ გაიგეთ მე ორიგინალი განცხადების ვერსიას ვერსიის მხარეს ვგავარ. სიტყვა urge არის ძალიან მწვავე სიტყვა, თვითონ განცხადება ჩინარსობრივად ძალიან საკმაოდ მწვავე არის. დაჟინებით მოუწოდებს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტრო არის თავისი შინაარსით, ხო? საქართველოს ხელისუფლებას რომ განამტკიცოს თავისი ერთგულება დემოკრატიის, ინდივიდუალური თავისუფლების და კანონის უზენაესობის წინაშე. იმ გზით, რომ უზრუნველყოფს, რომ სასამართლო პროკურატურა და ზოგადად სამართალდამცავი სისტემა იქნება პოლიტიკური მიკერძოებისგან თავისუფალი. ეს განცხადება როგორ შეიძლება რომ პოზიტიურად შეაფასო, მე ცოტა ჩემთვის გაუგებარია. სიტყვა პროგრესი იყო ნახსენები, რასაც ჩაეჭიდა პრინციპში მხარე. ეს პროგრესი ნახსენები იყო სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღასთან დაკავშირებით, რომელიც წელს ხორციელდებოდა. ამ პროცესს, ამ რეფორმის ტალღასთან დაკავშირებით კიდე ცალკე საერთოდ სხვა საკითხი არ ეგეხა, რა თქმა უნდა, როგორც თქვენ ახსენეთ, დროს შეგულები ვარ და მაგაზე გონიშნავთ, მაგრამ თვითონ იქ სამოქალაქო სექტორის ჩართულობა რამდენად იყო უზრუნველყოფილი, პროფესიული ჯგუფების ჩართულობა, როდესაც ამ რეფორმაზე ხელშეკრულებულ მუშაობდა, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ამას რა თქმა უნდა, უცხადი ახსენებდა სახელმწიფო დეპარტამენტი ორი მიზეზი გამო, ერთი რომ თვითონ დასავლელი პარტნიორების ხარდაჭერით ხორციელდება ეს სასამართლო რეფორმის ტალღები და მეორე ის რომ ის რაც ამის შემდეგ თქოს აი ამ აღნიშნულ შემდგომ იმესხმობით განხორციელებულ სასამართლო რეფორმას ის მწვავე განცხადება რომელიც გაკეთდა რომ ხელისუფლებას მოუწოდეს განამტკიცოს თავისი ერთგულება კანონის უზენაესობაზე დემოკრატიის პრინციპების და ღირებულებების მიმართ ეს ხომ დიპლომატიური ენაა ხა ესენი ამაზე სახელმწიფო დეპარტამენტი მადლობა, გასაგებია თორნიკე, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, მაყურებელს შევახსენოთ, თორნიკე უსტარიშვილი სამართალმცოდნე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობდით, ფიქრობ, ძალიან საინტერესო საკითხებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ხახდება და უნდა დავიძროთ უკვე დავიძროთ შემდეგი ჰეშტეგისკენ. შემდეგი ჰეშტეგისკენ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე საუბრობ, ფსიქიკური ჯანმრთელობა სტიგმატიზირებულია, რაც ნიშნავს იმას, რომ ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანების გარდა საკუთარი ამდგომარეობით გამოწეული ბარიერების გადალახვისა უხდებათ ბრძოლა გარშემომყოფთა დამოკიდებულებებისგანაც. დამოკიდებულებებია მრავალფეროვანი და შეიძლება თითოეულ ჩვენგანაც ეხებოდეს. გიჟი ხომ არ ხარ, შენი ადგილი საგიჟეშია, თეთრი ბილეთი გიჭირავს ხელში. ეს მცირე ჩამონათვალია იმ ფრაზებისა, რასაც იშვიათად ან ხშირად ერთმანეთის მიმართ ვიყენებთ და თავად ეს სიტყვა გიჟი საკუთარ თავში გულისხმობს ისეთ ადამიანს, რომელიც არ არის პასუხისმგებელი საკუთარ ქმედებებზე და ამავდროულად რიყავს, უარყოფს და იზოლაციისაკენ მოუწოდებს ასეთ ადამიანებს. თანამედროვე გაგებით თავად ეს ტერმინიც მოძველდა და დღეს მისი გამოყენება ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანების მიმართ არაკორექტულია. შეურაცხყოფელი და დამამცირებელია, ასევე როგორც გადაცემის დასაწყისში გითხარით, დღეს ჩვენი აქცენტები ფსიქიკური პრობლემების დაძლევის გამოსავლის გზებზე იქნება დასმული და არამხოლოდ თავად პრობლემის გაანალიზებაზე. დღევანდელი გადაცემის ეს მეორე ნაწილი რულად დაეთმობა ამ თემაზე საუბარს. ეტაუბრიად გაჩვენებთ სასარგებლო ვიდეოებს და ჩვენ სტუმრებსაც გავესაუბრებით რიგი საკითხების შესახებ. არ გადართოთ, გვაქვს იმედი, რომ დღეს ჩვენ მიერ მოწოდებული სხვადასხვა სახის ინფორმაცია შეძლებს თქვენი და თქვენი ახლობელი ადამიანების ფსიქიკური მდგომარეობის უკეთესობისაკენ შეცვლასა და გამოსწორებას. გთავაზობთ პირველ ვიდეოს 7 ფაქტი ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ. და უკვე შემდეგ შეგვიძლია რომ დაუბრუნდეთ სტუმართან ერთად. და 7 ფაქტი ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ. მსოფლიო სტატისტიკის მიხედვით, ყოველი მეოთხე ადამიანი ცხოვრების განმავლობაში ერთხელ მაინც დგება ფსიქიკური პრობლემის წინაშე. სტიგმატური დამოკიდებულების გამო ადამიანი გაცილებით ნაკლებად აკითხავს ექიმს და შესაბამისად მისი მდგომარეობა რთულდება.
ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებს ეზღუდებათ პირადი ცხოვრების, ოჯახის შექმნის, განვითარების, განათლების მიღებისა და დასაქმების შესაძლებლობა. კანონდარღვევას ბევრად უფრო ხშირად ფსიქიკური პრობლემის არ მქონე ადამიანები მიმართავენ, ხოლო ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანები ხშირად თავად არიან კანონდარღვევის მსხვერპლი. აუცილებელია ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისების ფინანსური, გეოგრაფიული და ასაკობრივი ხელმისაწვდომობა. ფსიქიკური პრობლემა არაა სირცხვილი და არც ტრაგედია. მეტიც, ხშირ შემთხვევაში ფსიქიკური პრობლემის არსებობა ადამიანის ნორმალური მდგომარეობის გამომხატველია. ფსიქიკური პრობლემების შესახებ საუბარი ახლობელ ადამიანებსა და სპეციალისტებთან ჯანსაღი პროცესია, რომელიც ხელს უწყობს პრობლემების დაძლევას. გააცნობიერე, ისაუბრე, დაძლიე. ეს შენი უფლება და შესაძლებლობაა. თანამედროვე გაგება გულისხმობს, რომ ყველა ადამიანს თავისი მოწყალობა აქვს, ზოგს ფსიქოლოგიური, ზოგს ფიზიკური. ესეთი ადამიანი უნდა იყოს ინტეგრირებული საზოგადოებაში და ჩვენ მას უნდა შევუქმნათ შესაძლებლობები, რომ მან თავისთავად განახორციელოს და საზოგადოების წევრი იყოს და ღირსეულად იცხოვროს. თუ ოჯახში ისეთი ტოლერანტული კულტურა არის, რომ ოჯახი ტოლერებს განსხვავებულს, ოჯახი ტოლერებს განსხვავებული შესაძლებლობების მქონე ადამიანს, მაშინ ბავშვი ამას ითვისებს. და ოჯახის მერე უკვე სკოლა არის, ის სარბიელი, სადაც სკოლაში უნდა იყოს ტოლერანტობის კულტურა. არსებობენ ადამიანები, ვისაც აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები და ეძებენ დახმარებას პროფესიულს. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ, აცნობიერებენ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებს და არ მიმართავენ. აი სწორედ ძალიან დიდი ხვედრითი წილი აქვს, ბარიერი არის სტიგმა, თვით სტიგმა და არიან ადამიანები, რომლებიც ვერც კი აცნობიერებენ, მიუხედავად იმისა, რომ სიმპტომები აქვთ. საზოგადოებას თავის მხრივ ცდილობს, რომ გარიყოს, სამსახურში არ მიიღოს, ამბობს, მე ასეთი თანამშრომელი არ მჭირდება. ამ დროს პირიქით არის, თუ ჩვენ ყოველ მეოთხე ადამიანი ჩვენი საზოგადოებიდან, სამსახურებიდან და უმაღლესი სასწავლებლიდან გავრიყავთ, ვიღადავრჩებით, გავთითოკაცდებით, რა ფასი ექნება მაშინ ასეთ ცხოვრებას, არატოლერანტულს და ფაქტიურად ფაშისტურს. დაბრუნდით ეთერში. ეხლა ჩვენ სტუმარი უნდა შემოგვიერთდეს. ფსიქოგანათლების საზოგადოების ორგანიზებით ამოქმედა ფსიქოფორუმი, სადაც დარეგისტრირებულ მომხმარებელს შეუძლია საკუთარი გამოცდილების გაზიარება სხვებისთვის, უკვე არსებული ცოდნის გამოყენება ფსიქიკური პრობლემების დასაძლევად. ასევე იმის გაცნობიერება, რომ ის მარტო არაა და ფსიქიკური პრობლემები ბევრ სხვა ადამიანსაც აძუხებს. მსგავსი ფორუმის შექმნას წინ სპეციალიზირებული კვლევა უძღოდა, რომელმაც მთელი რიგი თავისებურებები აჩვენა და ფორუმის წარმატებით ფუნქციონირებას დაუდგა. ანა ღვინიანიძე საქართველოს ფსიქოგანათლების საზოგადოების წარმომადგენელი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი და სწორედ მასთან ერთად მიმოვიხილავთ როგორც ფორუმის, ასე ზოგადად ფსიქიკურ პრობლემებთან დაკავშირებულ საკითხებს. ჩვენ როგორც ხედავთ, ანა უკვე არის ხაზზე. გესმის ჩვენი ანა? მოგესალმებით. მადლობა, რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში და პრინციპში დავიწყოთ საუბარი თავად იმ თემაზე, რომელზეც ახლა ჩვენ გვინდა რომ რაღაც შესავალივით გავაკეთოთ, პირველ რიგში ფსიქოფორუმი ვახსენეთ. რას გულისხმობს ეს ფსიქოფორუმი და რა ტიპის დახმარება შეიძლება მივიღოთ და მიიღოს მომხმარებელმა, რომელიც ამ პორტალს იყენებს? ანუ ფსიქიკური აშლილობებისთვის განკუთვნილი ფორუმი, ან ფსიქიკური აშლილობებით დაინტერესებული ადამიანებისთვის განკუთვნილი ფორუმი მოიცავს ინტერნეტ სივრცეს, რომელიც შედგება 10 განყოფილებისგან და ძირითადად ეს განყოფილებები მოიცავს გაბრწელებულ ფსიქიკურ აშლილობებს, როგორიც არის მაგალითად ნევროტული სტრესთან დაკავშირებული და სომატოფორმული აშლილობები, ისევე როგორც ფსიქოზის სპექტრის აშლილობები მაგალითად, და ასევე ეს ფორუმი ადამიანებს სთავაზობს ფსიქიკური განცდების განსახილველ სივრცეს, მაგალითად როგორიც არის სევდა, გლოვა, მაგალითად საყვარელი ადამიანის გარდაცვალებისგან გამომდინარე და ასე შემდეგ. სულ ფორუმი შედგება 52 თემისგან და ამ 52 თემის ირგვლივ შეუძლიათ ადამიანებს გაუზიარონ ერთმანეთს აზრი და გამოცდილება
და რა თქმა უნდა ფორუმი ეფუძნება ანონიმურობის პრინციპს. ანა, ჩვენ მე ვნახეთ თქვენი ფორუმი და რაღაც რამდენიმე ძალიან საინტერესო გამოხმაურება იყო და პასუხებიც ასევე. ძირითადად აი თქვენ ჩამოთვალეთ მიზეზები, ხო? რა კატეგორიის პრობლემებზე საუბრობენ ადამიანები, რო გითხრათ? კონკრეტულად რა მდგომარეობაზე არის საუბარი? დიახ, ანუ უპირატესად ფორუმი პრაქტიკულად ახლახან ამოქმედდა, ანუ 22 ნოემბერს ქონდა პრეზენტაცია, თუმცა ამ დრომდე რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ანუ ფორუმზე აქტივობის ანალიზის შედეგად შეგვიძლია დასკვნა გამოვიტანოთ, რომ უპირატესად საუბრობენ მაგალითად გუნებაგანწყობის ასპექტრის აშლილობებზე, როგორც არის მაგალითად დეპრესიის ეპიზოდი, ბიპოლარული აშლილობა და ასევე რამდენიმე პოსტი ეხება ეგრეთ წოდებულ ნევროზებს, ანუ შფოთვით აშლილობებს და ჯერჯერობით აი ამ საკითხებთან დაკავშირებული დისკუსიები მიმდინარეობს ჩვენს ფორუმზე. და კიდე ერთი კითხვა მინდა უშუალოდ ამ თემის ირგვლივ დაგისვათ. შეიძლება თუ არა ეს ფორუმი ჩაითვალოს ერთგვარ სერვისად და კომუნიკაციის ეს ფორმა რატო შეირჩა და რამდენად კვალიფიციურად შეიძლება ჩაითვალოს თვითონ კომუნიკაციის ეს ფორმა? დიახ, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, შეიძლება ფსიქიკური აშლილობებით დაინტერესებული ადამიანებისთვის განკუთვნილი ინტერნეტ სივრცე ჩაითვალოს სერვისის ერთ-ერთ სახეთ, რა თქმა უნდა. მე ვიტყოდი, რომ ეს სივრცე ხელს უწყობს ეგრეთ წოდებულ ნორმალიზებას. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანები, რომელთაც მანამ სანამ ისინი განათავსებდნენ პოსტს ფორუმის სივრცეში და მიიღებდნენ გამოხმაურებას, შესაძლოა ჰქონდათ განცდა, რომ ისინი არიან მარტო, განმხოლოებული და ასე შემდეგ. მეორე, რაც შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ საქართველოს ფსიქოგანათლების საზოგადოება მიუხედავად სოფლიოში დამკვიდრებული სტანდარტების კვლევისა, მაინც იზრუნა თვისებრივი კვლევის ჩატარებაზე და შესაბამისად ფორუმი არამხოლოდ საერთაშორისო გამოცდილების გაანალიზებას ეყრდნობა, არამედ ის ეყრდნობა თვითონ ქართული გამოცდილების თვისებრივი კვლევის საფუძველზე ანალიზს. შემდეგი, რაც შემიძლია აღნიშნო, არის ის, რომ მოდერატორები, რომლებიც ახლა მართავენ ფორუმს, არიან უშუალოდ სპეციალიზებული ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში. ესენი არიან ადამიანები, რომელთაც კლინიკური ფსიქოლოგიის ან ფსიქიატრიის განხრით აქვთ მიღებული განათლება და ასევე ფლობენ კონსულტირების პრაქტიკას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, ეს არის, მას აქვს უბრალოდ შანსი იყოს ერთ-ერთი ისეთი სივრცე, რომელიც რა თქმა უნდა ვერ შეცვლის ფსიქიატრის კომპეტენციებს და ფსიქიატრთან ვიზიტის აუცილებლობას ან ფსიქოთერაპევტის დახმარების აუცილებლობას, თუმცა ეს არის დახმარების ძიების პირველ საფეხურზე ადამიანების ხელშეწყობის მცდელობა. ანა, აქვე კითხავ, თუ შეიძლება, როცა რაღაცა ამბობთ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან დეტალს, რომ თვითონ მართველები, ვინც მართავს ამ Facebook გვერდს, არიან სპეციალისტები, ხო? რამდენად დაზღვეულები ვართ სხვა მკითხველები, სხვა მომხმარებლები იმ ინფორმაციისგან, რომელსაც პრობლემის მქონე ადამიანები გიგზავნიან? ანუ ხდება თუ არა გაფილტრო რაღაცა ერთგვარად, რომ ზიანის მომტანი არ იყოს სხვა მომხმარებლისთვის აღნიშნული ინფორმაცია? ხდება თუ არა მსგავსი რამ? დიახ, ანუ მოდერატორებს და ადმინისტრატორს მათ შორის ეს ფუნქციაც აქვთ შეთავსებული, ასე ვთქვათ. არსებობს ფორუმზე ორი პრემოდერირებული ფორუმი, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ აუცილებლად მოდერატორი ფორუმში განთავსებამდე კითხულობს პოსტს, ანუ პოსტი ავტომატურად არ განთავსდება ფორუმში და აუცილებლად ჩვენი ფორუმის, ასე ვთქვათ, ფუნქციონირება ეფუძნება დოკუმენტს. ეს არის ფორუმის სარგებლობის წესები და პირობები, რომლებიც თავის მხრივ არის შესატყვისობაში საქართველოს მოქმედ კანონმდებლობასთან. ეს არის კანონი, განსაკუთრებით კანონი პირადი მონაცემების დაცვის შესახებ, რომელსაც ჩვენ ვითვალისწინებთ და მაქსიმალურად ვცდილობთ პირადი მონაცემები იყოს დაცული. რაც შეეხება იმ ინფორმაციას, რომელიც შეიძლება დამაზიანებელი აღმოჩნდეს სხვისთვის, მოდერატორების და ადმინისტრატორების ერთ-ერთი ფუნქცია სწორედ ეს არის, რომ რედაქტირების ფუნქციის საშუალებით მაქსიმალურად შემცირდეს ზიანის მომტანი ინფორმაციის გავრცელება. ანა, კიდე ერთი კითხვა მინდა დაგისვა საუბრის
და საუბარიც რაღაცა ბოლოს შეჯამებისკენ წავიყვანოთ. როდესაც ჩვენ საუბრობთ, აი რაღაც ტერმინებს ვიყენებთ, ხო, მათ შორის ტერმინი ფსიქიკური პრობლემა. ამ ტერმინს აქვს თავისი კონკრეტული შინაარსი. გარდა ამისა, საინტერესოა ადამიანის რა მდგომარეობაზეა საუბარი, როდესაც ამბობთ, რომ მას აქვს კონკრეტული ფსიქიკური პრობლემა და რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრის გამომწვევი მიზეზი, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობდით გარემოზე, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი, ხო, ადამიანებს მართლა რაღაცა ფსიქოლოგიურ სტრესში გვიწევს ცხოვრება, ყოველდღიურად ისეთ ინფორმაციებს ვისმენთ. რა მოვლენებმა შეიძლება ჩვენ სირგულიურ განვითარებულმა მოვლენებმა გამოიწვიოს ჩვენში ისეთი მდგომარეობა, რომელზეც შეგვიძლია შემდეგ ვთქვათ, რომ ეს არის ფსიქიკური პრობლემა. და უპირველეს ყოვლისა სასურველი იქნება ერთმანეთისგან გავმიგმოთ ფსიქიკური პრობლემა და ფსიქიკური აშლილობა, იქიდან გამომდინარე, რომ ფსიქიკური პრობლემა ჯერ კიდევ არ არის იმის საფუძველი, რომ ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზი დაუდგინდეს ადამიანს და ამ დიაგნოზის დადგენის კომპეტენცია, რა თქმა უნდა, აქვს ფსიქიატრებს. როგორც წესი, ფსიქიკური პრობლემები და ფსიქიკური აშლილობა, რა თქმა უნდა, ბლინდება მრავალი ფაქტორის ურთიერთქმედების შედეგად. ეს არის გენეტიკური წინასწარგამწყობები, ფსიქიკური მოწყობადობები, მიკრო და მაკროსოციალური მოვლენები, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი, რაც ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ფსიქიკური აშლილობისა და მოწყობადობის გამოვლენაზე, ეს არის არაწინასწარმეტყველებადი გარემო, სადაც საცილებით მეტია ყოველდღიური სტრესი, ვიდრე ეს რაღაცა ეგრეთ წოდებულ ნორმალური სტრესის ფარგლებში ჯდება. შესაბამისად, შეგვიძლია ამ კითხვაზე ეს პასუხი გაგცეთ. მადლობა ანა ამ საინტერესო საუბრისთვის და პრინციპში მნიშვნელოვანი დრო ამ საუბრებისთვის. ანა ღვინიანიძე, საქართველოს ფსიქოგანათლების საზოგადოების წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. მადლობა ანა. ჩვენ სანამ კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთდება, მანამდე ვიდეო უნდა ვაჩვენოთ მაყურებელს, სადაც თავმოყრილი არის ეს საინტერესო მასალები, ვიზუალური და ასევე ტექსტუალური მასალები, რომელიც დაეხმარება მათ აი ამ პრობლემთან საბრძოლოდ და ზოგადად გააზრებაში დაეხმარება პრობლემის, ხო, ნახოთ ეს მოკლე ვიდეო. ნახოთ ფაქტი ფსიქოგანათლების შესახებ და დაუბრუნდებით ეთერში. მცდარი და სწორი წარმოდგენები. მცდარი წარმოდგენა დეპრესიის შესახებ საუბარი დეპრესიის მქონე ადამიანის მდგომარეობას აუარესებს. ფაქტი: თქვენი დათრგუნვილობის, სევდისა და დეპრესიის სხვა სიმპტომების შესახებ გულისხმიერ ადამიანთან საუბარი არამხოლოდ აუმჯობესებს თქვენს მდგომარეობას, არამედ შესაძლოა მკურნალობის დაწყებისკენ გიბიძგოთ, რაც მდგომარეობის გაუმჯობესების ერთ-ერთი წინაპირობაა. მცდარი და სწორი წარმოდგენები. მცდარი წარმოდგენა: დეპრესია მხოლოდ ქალებს უვლინდებათ. ფაქტი: მამაკაცებს დათრგუნვილობასა და გუნებაგანწყობის სხვა უსიამოვნო სიმპტომების შესახებ საუბარი უჭირთ. საზოგადოებაში მამაკაცების ქცევების შესახებ გავრცელებული სტერეოტიპებიდან გამომდინარე, თუმცა მამაკაცებში დეპრესია საკმაოდ გავრცელებულია. რამდენად გავრცელებულია გუნებაგანწყობის აშლილობები? 2015 წლის მონაცემების თანახმად მსოფლიოს მოსახლეობის დაახლოებით 4.9%-ს გუნებაგანწყობის აშლილობა ჰქონდა. ვის აქვს ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზის დადგენის უფლება? საქართველოს კანონმდებლობის თანახმად ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზის დადგენის უფლება აქვს ფსიქიატრს. რა ახასიათებს გუნებაგანწყობის აშლილობებს? გუნებაგანწყობის აშლილობებს ახასიათებს ძლიერი სევდა ან ძლიერი აღტყინება, დათრგუნვილობა ან აღგზნება, მოძრაობების შენელება ან აჩქარება, აზროვნებისა და მეტყველების შენელება ან აჩქარება. სუიციდის პრევენციის მსოფლიო დღე. ყოველწლიურად თითქმის 800,000 ადამიანის გარდაცვალების მიზეზი სუიციდია. მსოფლიოს მასშტაბით ბავშვებისა და მოზარდების 10-20%-ს ფსიქიკური აშლილობები აქვს. ბევრი ადამიანი ამ თავისი პრობლემის გამო ოჯახებს, ასე ვთქვათ, გამწესებული ყავთ ფსიქიატრიულ დაწესებულებებში წლების განმავლობაში. მკურნალობა შეიძლება მწვავე ფაზაში მიიღოს საავადმყოფოში და მერე უკვე გამოვიდეს და თემში მიიღოს, ხო, ეს მკურნალობა. მაგრამ ვერ მოახდენ ამ საწოლების შემცირებას, ამ დიდი საავადმყოფოების დაპატარავებას, თუ არ იზრუნე გარეთ შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნაზე, ხო? ეს არის საცხოვრისი.
ამ ადამიანებს, ვინც წოლობით აქ ცხოვრობენ, იმიტომ ვერ გამოდიან გარეთ, რომ საცხოვრებელი უკვე აღარ აქვთ, ახლობელმა გაუყიდა, ან ოჯახის წევრები უკან არუშვებენ, ხო? თუ აი ეს ნაწილი მოვუწესრიგეთ, მერე უკვე სხვა, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროს სპეციალისტები, ეს იქნებიან სოცმუშაკები, ოკუპაციური თერაპევტები, იზრუნებენ, რომ მათ უკვე აღუდგინონ ცხოვრებისეული უნარები, იმიტომ რომ დავიწყებული აქვთ უკვე, რას ნიშნავს დამოუკიდებლად ცხოვრება ამ ადამიანებს აღარ ახსოვთ, როგორც კი გარეთ გამოვიყვანთ ნელ-ნელა და ეტაპობრივად საქმეც დაიძრება და თან ფსიქოგანათლება, საზოგადოების, ოჯახის, თვითსტიგმის დაძლევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაბრუნდით. დაუბრუნდით ეთერში, ნახეთ ძალიან საინტერესო ვიდეო. ზოგადად, როცა ამ პრობლემაზე ვსაუბრობ, მნიშვნელოვანი არის ვთქვათ, რატომ არის მნიშვნელოვანი მის გააზრება, რომ შენ მარტო არ ხარ, რომ ის პრობლემები, რაც შენ გაწუხებს, სხვა მილიონებით ადამიანის ვისაც ახლობელია, რატომ არის კომუნიკაცია და ანონიმურობა საკუთარ მდგომარეობაზე საუბრის ერთ-ერთი კარგი საშუალება და ზოგადად, რატომ არის მნიშვნელოვანი კვლევაზე დაფუძნებული მიდგომა. ხატია თორდუა უნდა მოვიხმოთ ახლა. საქართველოს ფსიქოგანათლების საზოგადოების წევრი რა ჩვენი სტუმარი გესმის ჩვენი ხატია. გამარჯობა, დიახ, მესმის. დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი და პირველივე კითხვა, რომელიც უნდა დაგისვათ, არის ჩვენ ამ თემის შესავალში ვახსენეთ, რომ ის საკითხი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, და ადამიანები არიან სტიგმატიზებულები, რა არის ეს სტიგმა, რომელიც ერთი მხრივ საზოგადოებისგან მოდის, მეორე მხრივ თვით სტიგმა, რომელიც შეიძლება ადამიანმა საკუთარ თავს თვითონ დაუწესოს და რამ შეუწყო ამ სტიგმების ჩამოყალიბებას დროთა განმავლობაში ხელი? პირველ რიგში ალბათ სტიგმა შეგვიძლია განსაზღვროთ როგორც ნეგატიური ნიშანი, რომლის, ასე ვთქვათ, მინიჭება თუ მოხდება ადამიანისთვის, ის იქნება სტიგმატიზებული და შესაბამისად მას ერთგვარი წუნი აქვს, ასე ვთქვათ, საზოგადოების მხრიდან და ის არ არის, ასე ვთქვათ, საზოგადოდ მიღებული ნორმის მიღმა, შესაბამისად სტიგმის შემცველ თემებზე საუბარიც არც ისე ხშირია ხოლმე. თვით სტიგმას რაც შეეხება, ეს უფრო დაკავშირებულია თვითშეფასებასთან და სოციალური იდენტობის უფრო მაღალ, უფრო აქტუალურობასთან, ვიდრე პიროვნული იდენტობის. შესაბამისად უნდა განსაზღვროთ პრინციპში სოციალური და პიროვნული იდენტობა. ამ შემთხვევაში სოციალურია იდენტობა, როცა გისვამენ მარტივად, რომ ვთქვათ, კითხვას ვინ ხარ და შენ პასუხობ, რომ ქართველი ან ქრისტიანი ან ჰეშტეგის წამყვანი, თუნდაც ჰეშტეგის გუნდის წევრი. და პიროვნულია იდენტობა, როცა გეკითხებიან, რომ ვინ ხარ და შენ პასუხობ, რომ შენ ხარ ხატია თორდუა და კეთილი ადამიანი უბრალოდ. შესაბამისად, როცა ეს სოციალური გარედან მოსული, ესე ვთქვათ, განწყობების თუ შთაბეჭდილებები უფრო მნიშვნელოვანი ადამიანისთვის, ჯგუფის წევრობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ინდივიდუალური მოთხოვნილებები, მას აქვს უფრო სოციალური იდენტობა ვიდრე პიროვნული. შესაბამისად, თვით სტიგმის შემთხვევაში სოციალური იდენტობა უფრო აქტუალურია ვიდრე პიროვნული. რაც შეეხება სტიგმის წარმოშობის, ესე ვთქვათ, წყაროებს, აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ალბათ ისტორიული კონტექსტი. უახლოეს წარსულში და ალბათ უფრო ადრეს ჩვენ არ გვქონდა იმის შესაძლებლობა, რომ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე სარწმუნო ინფორმაცია მიგვეღო. ის სიმბოლოები, რაც ფსიქიკურ ჯანმრთელობას უკავშირდება, იყო ძალიან საშიში. ესე ვთქვათ, უკავშირდებოდა რადიკალურ ოპოზიტურ აზროვნებას, ასე ვთქვათ, ან იყავი, ესე ვთქვათ, შეურაცხყოფი, ან იყავი ნორმალური და შუალედური მდგომარეობები ამ ორ მდგომარეობას შორის არ იყო განსაზღვრული. შესაბამისად, ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ფიქრი დღემდე საზოგადოებაში უკავშირდება ესეთ იარლიყების ნიკერებას, რომ სოციალური, ესე ვთქვათ, ფუნქციონირებისთვის გამოუსადეგარი შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც ფსიქიკური პრობლემა აქვს. და შესაბამისად საკუთარ თავთან, ისევე როგორც საზოგადოებასთან, ფსიქიკური პრობლემის ქონის აღიარება, ან ფსიქიკური აშლილობის ქონის აღიარება არის ძალიან რთული. აქვე კითხავ, თუ შეიძლება აი დღევანდელ მოცემულობაში რაღაც როცა პრობლემებზე ვსაუბროთ, ყოველთვის იქვე ვამბობთ, რომ აი სოციალური ფონი ბევრ რამეს განსაზღვრავს, ადამიანის რაღაც ფსიქიკურ ჯანმრთელობასაც ბევრად განსაზღვრავს ალბათ, ხომ? რამდენად გავრცელებულია აი დღევანდელ მოცემულობაში ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები და შეიძლება ვთქვათ თუ არა, რომ აი ჩვენი სოციალური ფონი, პოლიტიკური სიტუაცია და ასე შემდეგ იმ რეალობაში, რა რეალობაში ცხოვრობთ, უფრო ამძიმებს და უფრო ინტენსიურს ხდის ამ პრობლემას, თუ შეიძლება კიდე სხვაგანაც ვეძებოთ ამ პრობლემაზე პასუხი? დიახ, შეგვიძლია ვთქვათ, პრინციპში გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ქვეყანაში პოლიტიკური თუ სოციალური ფონი ცუდია, ეკონომიკური ფონი მათ შორის, და არის არასტაბილურობის განცდა, არაპროგნოზირებადობის განცდა, ან განჭვეტადობა, თუ რა შეიძლება მოხდეს ხვალ, რომ არ იცის
ადამიანმა ის ძალიან ცუდად მოქმედებს ფსიქიკაზე. ასევე გეტყოდეთ იმას, რომ მოქმედებს საბაზისო ფსიქოლოგიური მოთხოვნილებების დაუკმაყოფილებლობა, მაგალითად, როცა სოციალური მგრძნობელობის მოვლენები ხდება ქვეყანაში, რთულია დაკმაყოფილებული ქონდეს უსაფრთხოების ესე ძირეული ფსიქოლოგიური მოთხოვნილება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც იწვევს შფოთვას, რაც იწვევს ფსიქიკურ პრობლემებს, ალბათ აშლილობებს ვერ გეტყვით ამ ადგილას. როცა ვსაუბრობთ საკითხზე, რომ მე მარტო არ ვარ, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანის იმის გააზრება, რომ ის მარტო არ არის, ეს არის რაღაც ერთგვარი შვება, თუ რაღაც გამოცდილების გაზიარების ბერკეტი უფროა ერთი მხრივ, და მეორე მხრივ, რატომაა მნიშვნელოვანი კომუნიკაცია ადამიანებთან ამ საკითხზე, თუნდაც აი ამ პლატფორმის საშუალებით, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ? პრინციპში, როცა ვსაუბრობთ სტიგმაზე, სტიგმატიზება, თუნდაც თვით სტიგმა და ზოგადად საზოგადოებაში მიღებული სტიგმის საკუთარ თავში გატარება გულისხმობს იმას, რომ გარკვეული გარიყვის საფრთხის წინაშე ხარ, ანუ იმ სოციალური ჯგუფის წევრი აღარ ხარ, რომელშიც ადრე იყავი და შესაბამისად ეს დისკომფორტის მომცემია გამომდინარე იქიდან, რომ ფუნქციონირებისთვის ეს სოციალური აქტივობა, სოციალური ჯგუფის წევრობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, როცა შენ მსგავს ადამიანს პოულობ, ფაქტობრივად ერთგვარი ჯგუფური მობილობის ამბავიც კი არის ჯგუფთა შორისი. სადღაც ახალ ჯგუფში აღმოაჩენ საკუთარ თავს და აღმოაჩენ, რომ აი ამ შენი სიმპტომებით თუ შენი რაღაც წუხილებით მარტო არ ხარ ამ სამყაროში, და შესაბამისად ეს ერთი შეხედვით არანორმალური მოვლენები, რომლებიც შეიძლება ჩვენ თავს ხდებოდეს და ახმული იყოს ის თითქოს რაღაც კატასტროფა, ესეც არ არის და არიან ადამიანები, რომლებიც მსგავს რამის განიცდიან. ანუ ერთგვარი ნორმალიზება ხდება ამ ყველაფრის და შესაბამისად მათთან საუბარი, მსგავს ადამიანებთან საუბარი, მსგავს ადამიანების გამოცდილების გაზიარება არის ერთგვარი ტაქტიკების ჩვენება, გზის ჩვენება, მოკლედ რომ ვთქვათ, თუ როგორ უნდა გაიკვლიო გზა ამ რთულ სიტუაციაში. ხატია, რა ტიპის კვლევას დაეფუძნა ამ პლატფორმის შექმნა, თუ შეგიძლია გვითხრა? ჩვენ ანონიმურობაზეც საუბრობდით და იყო თუ არა რაღაც ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ ადამიანებს ურჩევნიათ, რომ ანონიმურად მოყვნენ და ილაპარაკონ თავიანთი პრობლემების შესახებ. თუ ჰქონდათ წინასწარ ამ კვლევა? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ შევისწავლეთ უცხოური გამოცდილებაც, თუმცა არ გვინდოდა, რომ მხოლოდ უცხოურ გამოცდილებას დავყრდნობოდით, ესე ვთქვათ. გვინდოდა ჩვენ კულტურაშიც ჩაგვეტარებინა მსგავსი კვლევა და გვენახა, რამდენად არის ნამდვილად მნიშვნელოვანი საქართველოში ეს ანონიმურობის ცვლადი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს Facebook ჯგუფები, სადაც ძალიან აქტიურად ეხმაურებიან ხოლმე ფსიქიკურ პრობლემებს იდენტიფიცირებადად. შესაბამისად, ჩვენ გვინდოდა გვენახა, რამდენად იყოს საჭირო საერთოდ ანონიმურობა, ჩვენთან იქნებ ძალიან გახსნილი საზოგადოება ვართ და შეგვიძლია ამაზე ხიათ საუბარი. ამიტომაც დავგეგმეთ სოციალურ ფსიქოლოგიური ექსპერიმენტი, რომელიც შემდეგ თვისებრივად დავამუშავეთ და ამ კვლევამ შედეგებზე გადავა, იმიტომ რომ ალბათ ეს მეთოდების და შემდეგ აღწერა იმდენად საინტერესო შეიძლება არ იყოს მაყურებლისთვის. მოგვცა ესეთი შედეგი, რომ მართალია გამოხმაურების ინტენსივობა არის, როგორც იდენტიფიცირებად, ასევე არაიდენტიფიცირებად მონაწილეებში ექსპერიმენტის, თუმცა მათ შორის არის ძალიან დიდი შინაარსობრივი განსხვავება. გამოცდილების გაზიარების კუთხით მათ შორის იდენტიფიცირებადი ადამიანები ავლენენ უფრო ფორმალურობას, დისტანცირებულები არიან იმ ტექსტისგან, რასაც წერენ, და ცდილობენ, რომ თითქოს იმ რჩევის უკან, რომელსაც ისინი იძლევენ, თვითონ არ იყვნენ აღქმულები, რომ თვითონ გამოიარეს ესა თუ ის ფსიქიკური აშლილობა. ანონიმურობა კი იძლევა იმის საშუალებას, ექსპერიმენტზე დაყრდნობით შეგვიძლია პრინციპში ეს ვთქვათ, რომ ანონიმურობა იძლევა იმის საშუალებას, რომ ემოციური მხარდაჭერა გამოხატონ ადამიანებმა, თავისუფლად ისაუბრონ იმ დაძაბვის გარეშე, რომ მათი ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე საუბრის გვერდით იქნება მათი სახელგვარი მიწერილი, ესე ვთქვათ. ეს უფრო მეტ თავისუფლებას აძლევთ იმისათვის, რომ უფრო ღიად გააზიარონ თავიანთი გამოცდილება, თანადგომა გამოხატონ თუ ასე შემდეგ. დიდი მადლობა ხატია. მადლობა ხატია. რომ მონაწილეობდი ჩვენს გადაცემაში, ახლა ჩვენი მაყურებელი ხედავს ფორუმის მისამართს ქვემოთ და ვისაც მეტი დეტალი აინტერესებს, ან სურს ამ სერვისით სარგებლობა, შეუძლია ეწვიოს ამ ფორუმს და კვალიფიციური ადამიანები დაეხმარებიან. მადლობა ხატიას კიდევ ერთხელ, რომ მონაწილეობდა გადაცემაში. ხატია თორდუა, საქართველოს ფსიქოგანათლების საზოგადოების წევრი იყო ჩვენი გადაცემაში. მადლობა, ვემშვიდობებით ხატიას. მოკლედ, მე ამ ფორუმზე
ვიყავი დღეს და ძალიან საინტერესო დისკუსიებია მართლა. პირველად ნახე მე ეს ფორუმი და აი საინტერესო თემები არის წამოწეული, რომელზე მსჯელობა და წაკითხვა და გააზრება ნებისმიერი ადამიანისთვის არის ფიქრობ ძალიან სასარგებლო. და ბოლო სკენ უნდა წავიდეთ, უკვე სტუმარი უნდა მოვეხოთ. ბოლო სტუმარი პრინციპში თემა იგივეა, შესაძლოა ბევრმა თქვენგანმა ჯერ კიდევ არ იცის, მაგრამ ბათუმში ფსიქოსოციალური მხარდაჭერის კლუბის სინერგია ამოქმედი და ის მოზარდებსა და ახალგაზრდებზეა გათვლილი და მათ სხვადასხვა სახის უფასო მომსახურებას სთავაზობს. იქნება ეს ნარკოტიკ ფსიქოაქტიურ ნივთიერებებზე დამოკიდებულება, ალკოჰოლ დამოკიდებულება და სხვა. უფრო მეტ დეტალს ამ საკითხის შესახებ კლუბ სინერგიის ფსიქოლოგი დავით ქათამაძე მოგვიყვება, რომელიც არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავით, გთხოვთ მოგწანდით. მადლობა, რომ გვეწვია. მოკლედ, ეხა ჩქარჩქარა უნდა დაგისაც ამ ბევრი კითხვა. პრინციპში რატომ არის მნიშვნელოვანი მსგავსი კლუბების ფუნქციონირება, ამაზე მინდა გკითხოთ და შემდგომ უკვე შეგიძლიათ აი გითხრათ დეტალები, ვისთვის არის განკუთვნილი და ასე შემდეგ. ჩვენ საუბრობთ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ეს ტერმინი და რამდენად საყურადღებოა ეს. ჩვენ ცენტრი ემსახურება ზუსტად ფსიქიკურ ჯანმრთელობის ერთ-ერთ პროექტის ფარგლებში ხორციელდება ჩვენი კლუბის პროექტი, რომელიც ფინანსდება ევროკავშირის მიერ და ახორციელებს ამას ფსიქიკური ჯანმრთელობა ძალიან მნიშვნელოვანია. მოკლედ და ჩვენი კლუბი ძირითადად მუშაობს მოზარდებთან და ახალგაზრდებთან, 14-დან 25 წამდე ახალგაზრდებთან სხვადასხვა პრობლემებზე. ძირითადად ჩვენ მუშაობთ ფსიქოკონსულტირების მიმართულებით, არ ვეწევით ღრმა ფსიქოთერაპიულ მუშაობას. და რაც მთავარია, ჩვენ მომსახურება არის უფასო, როგორც აღნიშნე ევროკავშირის მიერ ფინანსდება და ამას ახორციელებს გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისი და მათი პარტნიორები. რაც კიდევ საგულისხმოა, ჩვენთან მომსახურების გაწევა არის ანონიმური და ნებისმიერ მსურველ შეუძლია მოვიდეს ჩვენთან, მიიღოს კონსულტირება, როგორც ინდივიდუალური, ასევე ჯგუფური. აქ ჩვენ მომსახურებაში შედის ასევე ოჯახის მომსახურებაც და მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად კომფორტული გარემო შევქმნათ იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩვენთან მოვლენ. დავი, ჩვენ ახსენე, რომ სერვისი არის უფასო, იმიტომ რომ ის ფინანსდება ევროკავშირის პროექტის ფარგლებში, ხო? ყველაზე პირველი რაც გვახსენდება მსგავს სერვისებზე არის, რომ ან ძვირი უნდა იყოს და თუ იაფია, მაშინ უხარისხო, ხო? ანუ ესეთი წარმოდგენაა კონკრეტ ამ სერვისზე და ახლა რახან უფასოა ეს სერვისი, რამდენად გაუსვამდი ხაზს მის საჭიროებას ადამიანებისთვის და რამდენად აქვს მას პრევენციული ხასიათი. ანუ მესმის, რომ უკვე დამდგარი პრობლემების შესახებაც შეგვიძლია ვისაუბროთ ამ სერვისის ფარგლებში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პრევენციული ნაწილი რამდენად აქვს ამ კლუბს. დიახ, ჩვენთვის ნამდვილად ძალიან საპასუხისმგებლო საქმეა ეს და ვფიქრობ, რომ რადგან უფასოა, ჩვენთვის არ ნიშნავს, რომ ეს უხარისხოა, იმიტომ რომ ყავს უკვე სადღაც 100-მდე ბენეფიციარი ადამიანი, ვინც მოვიდა ჩვენთან და ვფიქრობ, რომ პირიქით უფასო სერვისი უფრო ხელმისაწვდომობას ზდის მოსახლეობისას და აი არის მაგალითად შემთხვევები, რომ მოდიან ფსიქოლოგთან და პირველი კითხვა რაც არის, რამდენი არის თქვენი გადასახადი, ხო? და ძალიან გვიჭირს ხოლმე ჩვენ თვითონაც ხვდებით, რომ მათ არ აქვთ ამ საშუალება ხშირ შემთხვევაში ამ ადამიანებს, ვინც მოგმართავს, მაგრამ გვიწევს კონკრეტული, ვთქვათ, ანაზღაურების დაწესება. მაგრამ ეს ჩვენი კლუბი ამით არის გამორჩეული, მე ვფიქრობ, და ერთადერთია ქალაქში, ერთი არის კიდე თბილისში, მსგავსი ცენტრი, რომ ჩვენ ვემსახურებით ამ ადამიანებს, აი სრულიად კვალიფიცირებული კადრები, რომლებიც გადამზადებულია, ვთქვათ, აი ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც ვახსენე, და გადამზადება მიმდინარეობდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში, საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, და ვფიქრობ, რომ ჩვენი სერვისის ხარისხი საკმაოდ მაღალია, იმიტომ რომ ჩვენი სერვისი მოიცავს ასევე კვლევით ნაწილსაც, ჩვენ ვატარებთ კვლევასაც და ვცდილობთ გავამჯობესოთ ჩვენ
ჩვენი სერვისის მიწოდების ხარისხი. Ანუ რაც ეხება მკურნალობა, შესაძლებელია თუ არა ადგილზე მკურნალობას მაგათად, ანუ მკვლევა ახსენეთ თქვენ და ლოგიკურად გაჩნდა იქვე. ან თუ ვიღაც რეგიონიდან ჩამოვა, რამდენად არის შესაძლებელი რომ ამ ადამიანს უკვე ყვარიულის ეხა ყოველდღიურად ნუ ჩვენთან ვიზიტები ძირითადად არის კვირაში ერთი დღე. ასე რომ რეგიონებიდანაც ყავს ადამიანები, ვინც მოგმართავენ, მათთვის ეს პრობლემას აწარმოადგენს. რაც მთავარია, ანუ ჩვენ კვლევა ეფუძნება ძირითადად მომსახურების ხარისხის გაზდას და ზოგადად პრობლემების აღმოჩენას, თუ რა პრობლემებია საზოგადოებაში. და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ ცირედი რაღაცა დახმარების რაღაცა გზა, იპოვონ ეს თქვა დახმარების გზა და ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად კარგი სერვისი მივაწოდოთ მათ. და აქვე უნდა კითხოთ აუცილებლად, ხა მე მაგათად არასოდეს არ მიფიქრია, რომ მივსულიყავი და რაღაც სპეციალისტთან გამერკვია რაღაც დეტალები, იმიტომ რომ როცა არსებობს ინტერნეტი, ყოველთვის Google-ი არის ჩვენი საშუალი. თუ არის აი დაინტერესებული ადამიანებისთვის იმის საშუალება, რომ მოვიდნენ თქვენთან ცენტრში და უფრო მეტი გაიგონ პრობლემების შესახებ. რა თქმა უნდა, მინდა აღნიშნო ასევე, რომ ჩვენი ცენტრი ემსახურება როგორც პრევენციას, ასევე ინტერვენციასაც. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაც პრობლემები აღმოაჩინოთ. კონკრეტებით მოხდეთ და ალბათ საინფორმაციო მასალებიც გექნებათ. კი, ეს არის საინფორმაციო მასალები, რომლებიც ანუ უფრო დეტალურად არის ჩვენ ცენტრის შესახებ ინფორმაცია გადმოცემული. და ჩვენთან ვინც მოდის, ძირითადად მოდის ну ინტერესის გამო არის ხოლმე ესეთ შემთხვევებით, რომ მოდიან ინტერესის გამო, აი გაიგეს თქვენ ჩვენ ცენტრის შესახებ, აი ინტერესებს რა არის ზოგადად ეს ფსიქოლოგიური მომსახურება, თუნდაც ეს კონსულტირება და ასე შემდეგ. ну ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტ დაინტერესება არის მოზარდების და ძალიან მიხარია ეს თვითმომართ თვითმოდიან ჩვენთან მოზარდები. მათ აინტერესებს, აი თქვათ რაღაცა ემოციური პრობლემები მაქვს, უკვე ეს ტერმინებიც ესეთი უკვე პოპულარული გახდა. ნეროზი მაქვს, ნეროზი მაქვს და სიამბელი შეიძლება არც იყოს, ხო ნეროზი? ხო, ნეროზი ძალიან ესეთი გავცელებული. ხო, რომ მომაწოდო ერთი, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენ მაყურებელი ხედავდა კადრებს იმის შესახებ, თუ როგორ გამოიყურება ეს ოფისი და ნახა მისამართი, ეს არის გორგილაძის 12. და ამდროულად მინდა რომ ნომერიც გავაჟღერო. 0422 24 16 74. ეს არის თქვენი ოფისის ნომერი, სადაც შეუძლიათ ადამიანებს კონსულტაციებზე ჩასაწერად დარეკონ, ხო? და მე პავლეთ შეგვეცება, იმიტომ რომ არა კომერციული საქმიანობა არის. მე აქ ვთქვათ, მაინც გამარტოთ. რეკლამა ან არა კომერციული. ჩვენაც საუბრობთ ამ თემებზე. ახსენე რომ ინტერესის გამო მოდიან, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ბევრი მიმართულებით ყოველთვის რაღაც გადაცემებს საუბრობთ. ბოლოს მივიდივართ იქამდე, რომ რაღაც თემაზე განათლების და მაგათ მედიაზე როცა ვსაუბრობთ, მედია წიგნიერების პრობლემა გვაქვს, როდესაც რაღაცა განათლების სისტემაზე ვსაუბრობთ, იქაც განათლების პრობლემა გვაქვს. ამ ხრივ თუ გაქვთ საგანმანათლებლო შეხვედრები, რაღაცა ტრენინგების მსგავსი, მათ შორის მედიისთვის, რომ ჩვენ უკეთ შეგვეძლოს ამ საკითხების გაშუქება, ხო? ну ჩვენ ვეწევით ასე ფსიქოგანათლებასაც ისინი ვინც მოდიან ჩვენთან ვცდილობთ რომ მათთვის მათ მივაწოდოთ ინფორმაცია ამოწურავად და მივცეთ მათ იმ საშუალება რომ რაღაც ახალი გაიგონ თუნდაც ზოგადად შეიძლება არ ეხებოდეს ეს მათ ფსიქიკურ მდგომარეობას და ჯანმრთელობას მაგრამ იგებენ თქვა მათ თანატოლების აზრებს ან სხვადასხვა სიახლეებს რომელიც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. მსგავსი ჯგუფური შეხვედრები ვატარებთ ხოლმე მსგავსი ჯგუფურ შეხვედრებს. ჩვენ გვაქვს ასევე სამაგიდო თამაშების წრეც, სადაც უბრალოდ მოდიან ახალგაზრდები ჩვენთან და თამაშობენ სხვადასხვა სამაგიდო თამაშებს. და ისინი ან პროდუქტიულად ატარებენ დროს, ასე ვიტყოდი. და ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ გვინდა და ვცდილობთ, რომ პრევენციული ღონისძიებები გავატაროთ, თქვა სხვადასხვა ნივთიერებებზე დამოკიდებულ ახალგაზრდებთან და ვცდილობთ, რომ ადრეულ პერიოდში აღმოვაჩინოთ ეს სხვადასხვა პრობლემები და დროულად მოხდეს ჩარევა მათ. მადლობა, რომ იყავით ჩვენ გაცემში. თუმცა ჩვენი საერთოდ რო დრო უკვე დიდი ხანია მოიწურა, თემის მნიშვნელობიდან გამომდინარე გადავაცილეთ.
დავით ქათამაძე კლუბ სინერგიის ფსიქოლოგი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვსაუბრობდით კლუბ სინერგიის სერვისებზე. მოკლედ თუ ჩვენს მაყურებელს მიმართავთ, თუ თქვენ გსურთ რომ ესაუბროთ და გსურთ რომ მოგისმინოთ, უბრალოდ უნდა მიხვიდეთ გორგელაძის 12-ში კლუბ სინერგიაში და იქა დარწმუნებული ვარ დაგხვდებათ ეს სერვისები. დავით მათ უკვე ფორუმის შესახებ ან ფორუმში დაწეროთ და გაუზიაროთ თქვენი წუხილები, შიშები და ასე შემდეგ მრავალნაირი ემოცია მაყურებელს და მკითხველს. დღეს ბოლო ჰეშტეგი იყო ეს, დავიმშვიდობთ მაყურებელს, დავიმშვიდობთ ხვალამდე, ხვალ 7 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაგიბრუნდებით და არ დაგავიწყეთ რომ 7 საათია ჰეშტეგის დრო. ნახვამდის.